მოგესალმებით ძვირფასო ძვირფასო მაყურებლებო, ეთერში ერიმედია გადაცემით გონიერი, დღეს ჩვენ სტუმრად ყავს ბატონი ირაკლი გოგავა და ვისაუბრებთ საჭირბოდათო მოვლენებზე, რომელიც ხშირად ხდება ჩვენს ქვეყანაში და მის გარშემო. ბატონო ირაკლი, გამარჯობათ. მოგესალმებით ბატონო სოსო, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა სამთავრობო როკის შესახებ თქვენი აზრი გააგონოთ მსმენელს და მაყურებელს. ახლა იყო ესეთი ჭორები, რა თქმა უნდა, ინფორმაცია საქართველოში ვრცელდება, როგორც ვიცით, ელვისებურად. ბიძინა ივანიშვილის დაბრუნებასთან ერთად გავრცელდა ინფორმაცია, რომ ირაკლი ღარიბაშვილი აღარ იქნებოდა პრემიერი. ზოგს ჯეროდა, ზოგს არ ჯეროდა. ესე იგი, მიდიოდა აქტიური მსჯელობები სამზარეულოებში და არასამზარეულოებში, სატელევიზიო სამზარეულოებში იმის შესახებ, თუ ვინ იქნებოდა პრემიერი. იყო იმაზე საუბარი, რომ ირაკლი ღარიბაშვილს, ესე იგი, დაუნგრეიდი ემუქრებოდა, ესე იგი, როგორც წინაზე, ანუ იმის მოცილებულ, ჩამოცილებული იქნებოდა პოლიტიკურ ცხოვრებას. ასევე საუბარი მიდიოდა დრამატულ ცვლილებებზე, ესე სამთავრობო სტრუქტურებში. ახლა რა ვითარება გვაქვს, ესე იგი, ირაკლი ღარიბაშვილი გახდა პარტიის თავმჯდომარე, ხოლო პარტიის თავმჯდომარე გახდა პრემიერი. ხო, ამას არავინ ელოდა, ამ მოულოდნელობას. აი, როგორი, რა ფუნქციონალური დატვირთვა ჰქონდა პირველ რიგში აი ამ როკირებას, მოდი ასე ვთქვა, დავარქვათ პოლიტიკურ როკირებას, რას ნიშნავს ეს და რას მოასწავებს, ესე იგი, რა ცვლილებებს მოასწავებს, ან მოასწავებს კი ცვლილებებს? იღბლის ჯენტლმენები რო არის ფილმი, კომედია, ლოშა ჯუხაძე ვეკმორ ინდივიდაცია, ეს მახსენდება ამ როკირებებს. Ну, რა ვიცი, ცოტა ალბათ გაგვამხიარულა საზოგადოება ბატონმა ბიძინამ. ზოგადად ეხა ბევრი ხმები დადის, ეხა რა ყველა ეძებს მიზეს, რატო გადადგა, ზოგი ამბობს რაღაცა პანდემია, დავოსის ფორმა პანდემია საპირებენ და ღარიბაშვილი ასე ვთქვათ შეინახეს, გადაინახეს. ზოგი ამბობს იქ რაღაც ელექტროკაბელის გამო სახელმწიფო ბიუჯეტმა ფული დახარჯა, რაც წესი არ უნდა დაეხარჯა და ასე შემდეგ. რა ათასი ვერსია. მაგრამ მე მგონია, რომ სენსაციები აქ არ უნდა ვეძებოთ. როტაცია საერთოდ არის ერთ-ერთი პოლიტიკური ტექნოლოგია, რომელსაც მართველები ხშირად იყენებენ და ეს არ ნიშნავს იმას, რომ ვიღაცამ რაღაცა უცილებად დააშავ. აი, როტაციის პრინციპს მაგალითად იყენებდა სტალინი. 2-3 წელიწადში ძირითადად უცვლიდა სექტორს, უბანს, მენეჯერებს, ვინც ყავდა იგივე. ლავრენტი ბერიას მაგალითად, ხან იქ ყავდა, ხან ეს ყავდა. იგივე კაგანოვიჩი და სხვადასხვა მართველები. ამიტომ ეს როტაცია არის მიღებული ტექნოლოგია და ემსახურება რას, რომ დაჭაობება არ მოხდეს. დაჭაობება არ მოხდეს პოლიტიკური სიტუაციის, საზოგადოებრივი ცხოვრების, კადრები განახლდეს, იმიტომ რომ ხა პრემიერ-მინისტრის გადასვლა ნიშნავს მინისტრების, ასე ვთქვათ, განახლებასაც, ხო? ეხლა ჩვენ ვხედავთ, რომ ეკონომიკური სექტორის სამინისტროები რეალურად გახდნენ იმპორტის დილერები. პოლიტიკა საერთოდ არ აქვს, აი სოფლის მეურნეობაში რაც ხდება, ჭაობი არის, პირიქით დეგრადაცია ხდება აბსოლუტური. იგივე ეკონომიკის სამინისტროში ახლა ზრდა კი არის, ეკონომიკური ზრდა, მაგრამ რითია ეს ზრდა გამოწვეული, ხო? მე არ ვფიქრობ, რომ ეს იმით არის გამოწვეული, რომ რაღაცა ჩამოყალიბებული გეგმა არსებობს, როგორ განვითარდეს ქვეყნის ეკონომიკა. ეს არის გარე ფაქტორების გავლენები, ვიცით, რომ მოაწყდა აქ ბევრი რუსი, უკრაინელი და მიუხედავად იმისა, რომ აზერბაიჯანმა გადაკეტა თავისი ტურისტული ნაკადი საქართველოს მიმართულებით, აზერბაიჯანი პირველ ადგილზე იყო ტურისტების რაოდენობით, 1,000,000-ზე მეტი ვიზიტი ხორციელდებოდა და 21 წლიდან ეს გადაკეტილია. რამაც რაც წელიწადში დაახლოებით მილიარდს გვაკარგებს, მილიარდზე მეც ალბათ, იმიტომ რომ საშუალოდ ერთი ვიზიტორი ხარჯავს $700 საქართველოში, 2000 ლარამდე.
კლევასე აჩვენებს. ამიტომ განახლება ყოველთვის კარგია, მით უმეტეს ახლა არჩევნები მოდის, მათ ქართულ ოცნებას ჰქონდა საშუალება ამის და შეეძლო ამ ნაბიჯის ფუფუნება ჰქონდა ასე ვთქვათ. რატომ? იმიტომ რომ როგორ რაღაცა მოხდა, ყველა ველოდით რომ დაიწყებოდა მცდელობა სახელმწიფო გადატრიალების, ხო? რატო? იმიტომ რომ ქვეყანას თხოვდნენ მეორე ფრონტის გახსნას, რომ უკრაინულ სამხედრო მოქმედების თეატრზე რაღაცა შვება ქონოდათ. Ვერ აგემეს მარცხი რუსეთს ბრძოლის ველზე და შესაბამისად ჭირდებოდათ სადღაც კიდე რუსეთისთვის აფეთქება სიტუაციის. Ну, პირდაპირ გვიბიძგებდნენ რუსეთთან შეერღებული კონფლიქტისთვის. Ამაზე ივანიშვილი პირადად გამოვიდა და წერილით მოგმართა საზოგადოებას. Შემდეგ იყო რა, რომ კანდიდატის სტატუსი, ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი, რომელიც ძირითადად არაფერს არ ცვლის. ერთადერთი მეხუთე კოლონას უორმაგდება და ემატება დაფინანსება დაახლოებით 150 მილიონით ევროთი. ეს იყო საჯილდოო ქვა, ანუ კანდიდატის სტატუსზე იყო მიბმული, როგორც ეს იყო როგორც საბაბი, არ მიიღებას დროს დაიწყებოდა რევოლუციური ასე ვთქვათ მოძრაობები, ხო? ამზადებდნენ ბოევიკებსაც ზოგიერთ ევროპულ ქვეყანაში, აქ მზადდებოდა ახალგაზრდობა, ნახეთ ჩვენი სერბები რო იყვნენ სერბული კმარას ხალხი ჩამოსული და ასე შემდეგ. Საბოლოო ჯამში როგორ ჩანს დალაგდა სიტუაცია, ოცნებამ მიიღო კანდიდატის სტატუსი, ანუ საბაბი გამოაცალა. ეს ოცნება ამ ზარზემებს აწყობდა და სალუტებს და ასე ვთქვათ კონცერტებს ამის თაობაზე. ეს იმას კერძე იმობდა რომ კანდიდატის სტატუსი მიიღეთ, ზეიმობდა იმას რომ ხელისუფლება გაუგრძელდეთ. Თავის ხელ ხო და პრინციპში საზეიმოც ჰქონდათ, იმიტომ რომ სხვა შემთხვევაში რთული გადაწყვეტილების მიღება მოუწევდათ, დიდ კონფრონტაციაში შესვლა, ხოლო ну დღეს შეიძლება ითქვას, რომ მართველი პარტია თეთრ ცხენზე ზის. გაიმყარა სიტუაცია ამ კანდიდატის სტატუსის მიღებით და არჩევნებზე დამაჯერებლად გავა, ალბათ მე ველოდები რომ უმრავლესობას აუცილებლად აიღებენ. Შესაძლოა საკონსტიტუციო უმრავლესობაც კი აიყონ, იმიტომ რომ თვითონვე გააჟღერეს, რომ 60% გვინდაო, გვაქო, უკვე გვაქო და თუ ვიმუშავებთ, კიდე მეტი გვექნებაო და კიდე მეტი ნიშნავს საკონსტიტუციო უმრავლესობას. Როგორ ახლა ლელო არ აიღებს საკონსტიტუციო უმრავლესობას? ლელო რა თქმა უნდა აიღებს. Აუცილებელი ვარ მე ესეთი. ეთერში ვერ ვიტყვი რასაც აიღებს. Არა, საერთოდ ერთი რამე მინდა ვთქვა. ასე ვთქვათ, ბოდიშით შეგაწყვეტინეთ, მაგრამ კითხვა უნდა დავსვა. Ანუ ესე იგი, პირველი რაც მინდა ვთქვა მე, საერთოდ ხშირი ცვალებადობა გასაგებია უმაღლესი მენეჯერების, მაგრამ ჩვენთან ამას თანახლავს სამწუხარო ფენომენი. თავთავიანთი გუნდებით ხდება ცვლილებები და ეს თავთავიანთი გუნდები მოგეხსენებათ, ახლა საქართველოს პატარა ქვეყანა ჯერ ერთი და ამდენი კომპეტენტური თანაგუნდელები არ აყავს ბევრს. და გარდა ამისა, საერთაშორისო პრაქტიკა წარმატებული ქვეყნების პირობითად თქვათ, ანუ ახლა უკვე ძალიან რთულად არის საქმე, მაგრამ ზოგადად ტრადიცია როგორ არის, მაგალითად იგივე ბრიტანეთში, ხო? შეიძლება მინისტრი შეიძლება პოლიტიკური ხელმძღვანელობა იცვლება, მაგრამ დაუშვათ ის სამინისტროს ინსტიტუციონალური მეხსიერება რომ იყოს შენარჩუნებული და კადრების კომპეტენცია ის როგორც წესი უცვლელია და სპიკერი ამა თუ იმ სამინისტროსი წარადგენს მინისტრს გუნდის წინაშე, ანუ სამინისტროს ტრადიციული და საერთოდ შეერთებულ შტატებში მოიხსენებათ ალბათ რომ კანონი იქნა მიღებული 1895 წელს რომელიც გრძალავდა გარკვეული აღარ მახსოვს რამდენი პოლიტიკურ თანამდებობას პრეზიდენტს შეუძლია მხოლოდ გარკვეული რაოდენობის პოლიტიკური თანამდებობები დანიშნოს იქ ის უძრავი ის უნდა იყოს იმას თავისი სახელმწიფო ბიუროკრატია უნდა იყოს ასე ვთქვათ სტაბილური სამწუხაროდ ჩვენთან ეს პრინციპი ირღვევა თორე არავინ არის და უშუალოდ იგივე და სტალინის შემთხვევაში იგივე სიტუაცია იყო ზუსტად. ხო. ახლა ეს და უშუალოდ ისე შენიშვნის უფრო სწორედ იმის სახით, რეპლიკის სახით. ახლა რა შეეხება და უშუალოდ იგივე ომს და არჩევნებს და ასე შემდეგ. ახლა არჩევნების საკითხი ესე დგას. კონკურენტი როგორც ესეთი ოცნებას არ ყავს
ეს იმას კი არნიშნავს, რომ ოცნების მომხრეა მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი. Უბრალოდ პოლიტიკური ველი არის აბსოლუტურად, ესე იგი, დაკომპლექტებული არა არჩევადი პერსონებით და არა არჩევადი პოლიტიკური ძალებით, ხო? Ანუ მათი ელექტორალური მათ მიმართ ელექტორალური სიმპათიის რაოდენობა კრიტიკულად დაბალია, ხო? Ახლა ეგრეთ წოდებული კონსერვატული ფლანგი რო ავიღოთ, კონსერვატულ ფლანგზე, ნუ ხედავთ სრულიად ესე იგი დაპირისპირებისა და ურთიერთ პრეტენზიების მიაღრებს, ხო? Და ბოლოს იმასაც ხედავთ, რომ კონსერვატული ფლანგისა და ხელისუფლების დაპირისპირება დაიწყო. აი მაგალითად დღეს დაიჭირეს ბლოგერი ბექა ვარდოსანიძე, ხო? Ახლა რა თქმა უნდა, ჩვენ არა ვართ უპასუხისგებლო ადამიანები და არ ვიცით რა ახლა გავიგეთ და ჩანაწერი მიმდინარეობს მოგეხსენებათ. Მაგრამ მანამდე კიდე იყო ძალიან ესეთი ძალიან მძაფრი ვერბალური დაპირისპირება გადასული შეურაცხყოფაში უკვე ურთიერთშეურაცხყოფებში. Რას მიანიშნებს ეს? ეს ხო არ არის დათქმების შესრულების, ესე ვთქვათ, პროცესს ხო არ ვადევნებთ ჩვენ თვალს? შესაძლოა, ახლა ქართული პოლიტიკური ლანდშაფტი როგორ გამოიყურება, არის ჩვენთან ხო კლასიკური პოლიტიკური პარტიები არ არსებობს. Ეს არის პირველი ხელისუფლებისთვის კოალიცია, ქართული ოცნება, რომელსაც ესეთი იდეოლოგია აქვს იმის შესაბამისი, რა ჭირდება არჩევნების და მორჩეველთა გულის მოსაგება და ევროპის პოლიტიკური პრაგმატიზმი. ევროპის გულის მოსაგებად. ხო, ნუ რიტორიკა გამორჩეველთა გულის მოსაგებად, მაგრამ ქმედება აქვს ამ ლიბერალური ევროპის სასარგებლოდ. ორსახოვანი იანუსებით მოქმედებს. თუმცა დიდი ფანატიზმის გარეშე ესეც უნდა თქვათ და აღნიშნოთ. აი ლიბერალურ დღის წესრიგს მიყვებიან, მაგრამ მიყვებიან ფანატიზმის გარეშე. ესეც უნდა გვესმოდეს. აი სააკაშვილი მიყვებოდა ფანატიზმით, მაგალითად. ეხლა მე ეს ერთი, მეორე არის ეს მეხუთე კოლონა. ეს ნეოლიბერალური პარტიები, რომელიც პირდაპირ 15 ნეოლიბერალური პარტია, რომელიც პირდაპირ იკვებება დასავლური სამთავრობო ფონდებიდან, კლასიკური მეხუთე კოლონა და ისინი ემსახურებიან დასავლეთის გეოპოლიტიკურ და ეკონომიკურ ინტერესებს საქართველოში და სამხრეთ კავკასიის რეგიონში და მესამე ეს არის ერთი კაცის ფანკლუბები. საქართველოში პარტიები აი ეს ამ სამი კატეგორია. Არა მარტო პარტიები, მოდი ესე ვთქვათ. პარტიები ამას ნუ იქ NGO შლეიფები, ხა იმ ნეოლიბერალებს 200 NGO. რელიგიური სექტები. კი, მთელი ინფრასტრუქტურა, ტელევიზიებიც მათ შორის და ასე შემდეგ. ეხლა დასავლეთმა ეს ლიბერალური ფთა თვითონ ჩააყენა საზოგადოებაში. შეკრიბა ყველა 15 პარტიას, მოაწერია ხელი ამ მემორანდუმზე. ამათ მავალთა მემორანდუმზე, მხარდამჭერ მემორანდუმზე და ნუ ამით განულდნენ ისინი მოსახლეობის თვალში, იმიტომ რომ ახლა აბსოლუტური უმრავლესობისთვის ეს მიუღებელი საკითხებია. შესაბამისად, მათი კრებითი რეიტინგი ამ რადიკალური ნეოლიბერალური პარტიების არის ჰომეოსტატური პლატო საშუალო, აი საზოგადოებაში რაც არის, ეს არის დაახლოებით 10-12% მარგინალური ნაწილის. და აი ამ ფარგლებში ჩარჩნენ ყველა ერთად, ნაცები, ლელო, შმელო და ასე შემდეგ. შმელო რომელიმე ახალი პარტია? შმელო იქნება, მომავალში იქნება. აჰა, გასაგებია. ანუ პირობითად ვამბობ ხო. შეურაცხყოფის მიზნით არ მეთქვია. შესაბამისად, ასეთ რა თქმა უნდა, ოცნებას კონკურენტი არ ყავს. ოცნების რეიტინგი საერთო სახალხო ჩემი აზრით 28-30%-ია, რაც ნიშნავს იმას, რომ არჩევნებზე მთელი აღმრჩევლის ნახევარი მიდის დაახლოებით 54-15%, რაც ნიშნავს, რომ არჩევნებზე ეს უნდა გავაორმაგოთ, ხო, ეს შედეგი. Ანუ 60%-ის ამღებები დღეს მართლა არის. Თუ ეხლა საარჩევნო კამპანია იქ ადმინისტრაციული რესურსი რაღაცებით შეიძლება კიდევ მეტი აიღო. საკონსტიტუციო უმრავლესობა შეუძლიათ აიღო. აი ამ დაახლოებით ამ სიტუაციაში ვართ ეხლა. ეხლა ივანიშვილის დაბრუნება პოლიტიკაში, ხო? და მალევე პრემიერის ცვლილება. რა თქმა უნდა, მიუთითებს, რომ რაღაც სერიოზული უნდა მოხდეს. პირველი ის, რომ შესაძლოა თავდაცვის ბიზნესთან გადადგა ეს ნაბიჯი, ესეც არ უნდა გამოვრიცხოთ, იმიტომ რომ დიდი აზეწულა, პირდაპირ მან თქვა, რომ სანქცირებული ვარ უკვე დე ფაქტო
ბანკში გაუყინეს თავის საკუთარ ფულზე წვდომა, რითაც ეს შვეიცარიული საბანკო სისტემის დიდი საუკუნოვანი ავტორიტეტი დასამარდა ფაქტიურად. Credit-ul გულისყოფ და საერთოდ მინდა ბიზნესმენებს ვისაც ააკეს ოფშორები და რაღაცები. Არ არსებობს არანაირი თამალული ესე იგი სეიფები და ოფშორული ორგანიზები. Აბსოლუტურად ყველა საბანკო სისტემას იშიფრება და ხელისგულზე უდევთ. ბატონო. Და ხანდახან როცა საჭიროა, ესე იგი გამოაქვეყნებენ ხოლმე იქ პანამის documentele და სხვა დროს ხდება ეს. Ანუ შეერთებულმა შტატებმა მიიღო კანონი, სახელი არ მახსოვს ამ კანონის, რომლითაც სხვა ქვეყნების საბანკო სისტემები და ბანკები ვალდებულნი არიან, რომ გაუზიარონ ნებისმიერ ინფორმაცია, რომელსაც მოითხოვენ ფულის გათეთრების თუ რაღაცების მიზნით. ამიტომ ის საბანკო საიდუმლოების საიდუმლოება, რომელიც შვეიცარიას მაგალითად ჰქონდა, ხო, ეს აღარ არსებობს. Ყველაფერი იშიფრება. Ამიტომ ამ ბიზნესმენებს, ვისაც უნდა რომ გადამალოს, გადმომალოს, აგერ ჩამოიტანეთ საქართველოში დადეთ ერთ ფული, ეკონომიკას მოხმარდება და ხალხისთვის უკეთესია. Ეს არის რას უნდა ველოდოთ, შესაძლოა შეთანხმება შედგა საფრანგეთის მედიატორობით, კოლექტიურ დასავლეთსა და ქართულ ოცნებას შორის. Რაში მდგომარეობს ეს შეთანხმება და გულისხმობს ეს იმას, რომ კონსერვატორული ფლანგი ისედაც ფაქტურად დევნის ქვეშ იყო. Აი ნახეთ მეინსტრიმულ ტელევიზიებში კონსერვატორებს არ იწვევენ. Იჩაგრება ეს ფლანგი, სოციალურ ქსელებში უზარმაზარი ცენზურა. Ეს უკვე დემოკრატიას აღარავინ არც ახსენებენ უკვე დასავლეთიდან, ხო? დემოკრატია ეს წარსულს ჩააბარეს. Იქაც მაშინაც ფასადური დემოკრატია იყო, მაგრამ ეხლა ხაზგასმით ხდება ცენზურა, ბულინგი, ტროლების ფაბრიკები, რაღაცა მოიგონებენ რუსეთის დეზინფორმაციის წინააღმდეგ, გამოყოფენ ფულს და აქ ახატავენ თბილისის ცენტრში რაღაცა დროშებს და უწმაწო სიტყვებს. ეს ამ პროექტით ხდება, რომ ვითომ აი ხალხი რაღაცას ერთ პოზიციაზე. Რა თქმა უნდა, ეს ფინანსდება, რა თქმა უნდა. Ეს ფინანსდება, ხახა ბევრი საიდან მივხვდი, მე გაზრი საიდან გამიშთა, კიკეთში აგარაკი მაგ და იყო ბოძებზე დახატული უკრაინული დროშა, ოღონდ ეს უკრაინული დროშა იყო ამოყირავებული, ანუ ფერები შეეშალათ. Ვიღაცას გადაუხადეს მული და ახატა ეს ორფერიანი დროშაო, მიცეს ორი ფერის საღებავი და იმდენად არ იცოდა რაც ხატავდა, რომ პირიქით არის ამოყირებული ეგეთ შევიც. აი ახლა ამასთან დაკავშირებით, აი დროშებთან და ასე ვთქვათ სხვადასხვა ნახატებთან დაკავშირებით, ახლა ჩვენ ძალიან პარადოქსალურ სიტუაციაში ვართ. სანამ გადავიდოდეთ ახლა რეგიონალურ და გეოპოლიტიკურ ნაწილზე ჩვენი მსჯელობის, ხო? ერთი რაღაც უცნაურობა უნდა აღვნიშნო. Გაჟღერდეს ეს. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ვართ, ესე იგი ოფიციალურად ხელისუფლება ამბობს, რომ მთავარი დრაივერი ჩვენი ეკონომიკის არის ტურიზმი. Მომასია. Მე მგონი ამაში არ ვწდები. ხო. Ახლა ტურიზმს ბუნებრივია, რომ ტურისტები ჭირდება. Მომასია. კი. Ახლა ტურისტების უმრავლესობა საიდან მოდიოდა? Მე მგონი ვიცით, ხო? Ეს არის რუსეთის ფედერაცია, ხო, ძირითადი ნაწილი. Ახლა რა მდგომარეობა? Მე მქონდა ეგეთ ბედნიერება, რამდენიმე ასე ვქოთ Facebook პოსტი ვნახე, სადაც ნუ ჩიოდნენ იმას, რომ მაგალითად გუდაურში და სხვადასხვა ადგილს, ვანეთში, სხვათაშორის ტურისტების ნაკლებობას ჩიოდნენ. Შევედი მე ამ პოსტის ავტორთა გვერდებზე და იქ ეწერა ესე იგი სხვადასხვა ესეთი ლანძღვაგინება და სლავა უკრაინე და ასე შემდეგ, ხო? ახლა შეიძლება სლავა უკრაინე კი კონდეს, მაგრამ როდესაც თუ როდესაც კრედიტი გაღებული და უშვათ მაღალ პროცენტში აშენებს სასტუმროს ტურისტ ელოდები ჩილუეთიდან და პარალელურად აგინებ და მე რეჩი ვიხარ, რომ რატომ ეს რა ქვია, რატომ არ ამყავს სტუმარი? Ეს ცოტა არ იყოს და კოგნიტიურ დისონანსის დაბეჭდილებას ახდენს. Და ზოგადად ეს ერთი და ორი დაუშვათ სასტუმროს ფლობელზე არ ელაბორაგებ. Თელ ქვეყანაზეა ხო საუბარი? Ზუსტად ამ მდგომარეობაში ვართ.
Dacă ჩვენ ვართ მდგომარეობაში, როცა ეს ტურისტები არის ხო ინფორმაცია გადიან, იმიტომ რომ ახლა როგორც არ უნდა არისო მომხრე დაუშვათ იმ რეჟიმ პუტინის რეჟიმის, რო გიწერია დაუშვათ ქუჩაში რო დადიხარ და შენ ქვეყანას ლანძღავენ, მაინც და მაინც ასიამოვნო არ არის იქ, ხო? არ არის. Nu ca să cebi, așa îl lăsă în expoziție condus, ma imizgan chamus las da pulis da carjua să arunde el tot, cum? Te-ai scos atașul, celălalt s-a interesat procente biet guacș cu un romelis, mugir să ne vad să iei denari, cu un însă bancos sectoris, atunci da ati procente tu ați tebi, uți cauri nemitaris, europuli pulia es, ră procente biet ați adleven puls imas, să stăm rupse să ți uicit. Хода ну ам парадокс, ესე იგი, ცნობილი კისავარაბიანინოვის სასაფლავებაზე ბენდერის სიტყვის არის, ხო? მთელი სიცოცხლე განსვენებულიო, ცდილობდა ეცხოვრა საზოგადოების ხარჯზე და საზოგადოებას არ უნდოდა მის ხარჯზე რომ ეცხოვრა და მან ვერ გაუძლო ამ წინააღმდეგობასო. აი დაახლოებით ასეთ პარადოქსში ვიმყოფები ჩვენთან, ამიტომ ну ეს იმის ბრალია, რომ სკოლაში არის სწავლება ლოგიკა, როგორც საგანი. ლოგიკა საერთოდ ორჯერ ორი ოთხია, ხო? იმიტომ რომ ხალხს უჭირს მიზანშედეგობრივი კავშირის, პირველი ეს არის საერთო განათლება, თუ არ გაქვს მიზანშედეგობრივი კავშირის ჯაჭვის საწყობა რთულია. Ანუ მხოლოდ ვისაც საერთო განათლება აქვს დიდი და მრავალ სფეროზე წარმოდგენა აქვს დაწყებული ფიზიკა, ქიმიიდან დამთავრებული საზოგადოებრივი მცოდნეობა, სოციალური მეცნიერება. Მაშინ გიადვილდება ახლა ჩვენი განათლების სისტემა ამის საშუალებას არ იძლევა. Პროპაგანდის საშუალებები კვლევით, როგორ არიცით, 70% ექვემდებარება პროპაგანდას. ნებისმიერ საზოგადოებაში ეს ქართველები გამორჩეული არ არის. Ჩვენ ახლა და პროპაგანდა 80% კიდევ ტელევიზიიდან იღებს ინფორმაციას საქართველოს მოსახლეობის. Ტელევიზიებში რაც ხდება, ხო, ყველა ხედავს. ამიტომ ექვემდებარება 70% პროპაგანდას და დღეს ასეთი პროპაგანდაა და მას კიდე ვინც ისმენს ამ პროპაგანდას, არა აქვს ისეთი საერთო განათლება, რომ კრიტიკული აზროვნება ჩართოს. Და აი სკოლებში სხვათაშორისაა ეს ლოგიკური აზროვნება, კრიტიკული აზროვნება არის განსავითარებელი. Ამიტომ ამ ხალხს მე ვერ დავადანაშაულებ. Არც მე ვერ დავადანაშაულებ, მე აღნიშნე ფაქტი. Ისინი არიან სხვერპლნი, ეს ხელისუფლების სახელმწიფოს ფუნქციაა, რომ ხალხი დაიცვან ყალბი ორიენტირების თავს მოხვევისგან. Деконструкция უნდა გაუკეთონ იმ ყალბორიენტირებს, რომელსაც ჩვენ დრო და დრო გვინერგავენ. Მავნებლო ზარალსა ეს ყალბი ორიენტირები ეკონომიკურ კატასტროფას და ზარალს არ უნდა იწვევს. იცით არის ხა აი მაგალითად რთულია ხა უკრაინა ჩვენთვის მართლმადიდებელი ხალხია და ქვეყანაა, მაგრამ უკრაინაში გაიტაცეს ეს ქვეყანა პირდაპირ თქვა, როგორც საქართველოს გაიტაცეს 2003 წელს. Ისევე ხელისუფლება ჩააბარეს მარიონეტებს, ის იგივე სიტუაცია დაახლოებით. ეს ხო არ არის უკრაინელი ხალხის ეს იქ ახლა არის ხალხს არ აქვს საშუალება გამოყატოს თავისი აზრი, ვის უნდა ახლა იქ ომი, უნდა ვირმეს. ან ომი საერთოდ აწარმოებ იმისთვის, რომ რისთვისაც ომობ და ამ ომში გაწეული ხარჯები და მიაღწიო შედეგს, ღირდეს იმისთვის, რომ და როცა არ გაცილებით მეც კარგა ომის პროცესში, ხო, იქ რა თქმა უნდა. არა, ნუ ეს ხო დადგინდა უკვე და ყველა ამბობს, რომ ომის ომი მიმდინარეობს იმისთვის, რომ უკრაინას ამ ნუ გადაწყვეტილება იქნა მიღებული, უკრაინა უნდა შევიდეს ნატოში. ეს მიზეზი იყო, თორე მე არც ნატოში არ იღებენ. თანაობებენ ნატოს სახელით და ნუ კატასტროფა ხდება რა. ცოტა რთული შესაფასებელია იქ ერთი მხრივ მართლა აგრესიის ობიექტია, მაგრამ მანამდე გეოპოლიტიკური აგრესია დასავლეთის განხორციელდა. მოკლედ ამას ცივი გონებით უნდა დაждდომა და გაანალიზება. არაფერი ეს ელემენტარულია ახლა. ვიღოთ მაგალითად იმის დიდ იმპერიებს ახლა ცხვირწინ რომ დაეტყვირო ახლა რაკეტები უნდა დაგიყენო აგერ დაუშვოთ ისე რომ შენ თავი ვერ დაიცვა. Როგორც აკეთებდა საბჭოთა კავშირი მაგალითად კუბის კრიზისის დროს, ხო, და ნებისმიერი ასეთ შემთხვევაში, ხო, იმპერიის პასუხი არის ესეთი, როგორც გვაქვს და როდესაც ამას აკეზებ და აკეთებინებ შენ მარიონეტულ კომპრადორულ თავრობას,
რომ მისი ხალხი გაიწიროს ამ შენი გეოპოლიტიკური აგრესიის გამო, ეს არ დანაშაული. Მე არ ვლაპარაკობ, რომ მეორე მხარე არ არის დამნაშავე. Ორი ახლა გეოპოლიტიკაში მოგეხსენება რა არის დაუშვათ. Teritoriul გაფართოება კონტინენტალური სივრცეების ერთი ნაწილი ამას აკეთებს, მეორე დაუშვათ საზღვაო იმპერია ეს ხმის თავს. Რავანებობ, მე უკრაინელი ხალხი იწირება. Ერთი ჟურნალისტმა და დამისვა კითხვა, აი სანამ ომი დაიწყებოდა 22 წელს, ერთი ორი კვირით ადრე. Იქნება თუ არა ომიო და ოიქ ჩემ პასუხი იყო, რომ თუ შეთანხმდებიან მხარეები, ომი იქნება. Ну, მე დღესაც იგივე აზრს ვარ. Ივნისში შვეიცარიაში ბაიდენი პუტინის შეხვედრა 21 წელს შედგა ბაიდენის და რუსეთის პრეზიდენტის შეხვედრა და შემდეგ შეერთებულმა შტატებმა სასწრაფოდ გაიყვანეს ავღანეთიდან ჯარი. Ну, როგორც ჩანს, რაღაცებზე შეთანხმდნენ იქ. Ბევრი კითხვის ნიშანია. Რომელზეც პასუხები ჯერჯერობით არ ჩანს. Აი ახლა ამასთან დაკავშირებით, კი, ეს ერთ-ერთი შეხედულებაა, რომ დაუშ ბაიდენის ადმინისტრაციასა და პუტინის თავხელისმწიფოს შორის შედგა შეთანხმება გლობალური, ეს ერთ-ერთი შეხედულება, თუმცა ცხადია ჩვენ შეგვიძლია ვარაუდის დონეზე ვთქვათ, თუმცა მტკიცებული მტკიცებითი ფორმით ამის თქმა არ შეგვიძლია. Ну, რაც ხდება ფაქტია, ну, უმძიმესი მოვლენები მოხდა და ხდება და კიდე სამწუხაროდ არ უჩანს პირი არავითარ გაყინვას. ბატონო. ახლა ჩვენ პირველ სავე სიტყვასა მოვიდეთ, ასე ვთქვათ, ხომ? და გადმოვიდეთ ისევ ჩვენ რეგიონში. ახლა ჩვენი რეგიონი არის გეოპოლიტიკური გზაჯვარედინი, მოგეხსენებათ. აქ არის რუსეთის ინტერესი, რომელიც თანხვედრაშია, ასე ვთქვათ, ირანის ინტერესთან, გარკვეულწილად და გარკვეულწილად ჩინეთის ინტერესთან. Turanis interesează, turcului samqaros interesează, da Eurocavshiris interesează, romsas mkhars tskhadia, sheertebuli shtatebi uchers da chven khedavt rom faktiurat mandati samkhret kavkasiaze sheertebuli shtatebs gadabarebuli ak saprangetze romelis aris Eurocavshiris politikuri lideri, kho? Akhla chven khedavt sheyaragebis gagzavnas Markeria gerku sakheze gvak somkhetchi. Და სატრანზიტო ხარი, ასე ვთქვათ, სომხეთს, ხოლო საქართველო აქვს მოიხსენებათ. ეს ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი საკითხია და ვხედავთ ცდელობას, რომ დაუშვათ სამხრეთ კავკასიაში ცენტრალური ქვეყანა საქართველო და ანუ სომხეთი რომ იყო, აი ესეც არის გაღიზიანების წყარო თურქული სამყაროსთვის, რომელიც მიისრაფვის თავის ინტერესების განხორციელებისკენ. Და საქართველოს ბუნებრივია საქართველოს გარეშე ეს ვერ მოხერხდება. Ამის გარდა არის თურქული, ევროკავშირი, ამერიკული და დაუშვათ რუსული, რუსულ-ირანული ინტერესები, რომელზეც მიბმულია ჩინეთი, აი ესეთი გეოპოლიტიკური შეგვიძლია დავხატოთ, ხომ? დაპირისპირების მოდელი. Ამ დროს ჩვენ გვაქვს, ასე ვთქვათ, დეკლარირებული მისრაფება ევროკავშირისკენ. Მოქცეს კანდიდატის სტატუსი. Ეხლა სომხეთსაც ანალოგიური ისა აქვს ვექტორი უკვე, მოგხსენებათ, დაპირისპირებაშია სომხეთი და უშუალოდ იგივე რუსეთთან და იქ ძიმე პროცესები მიმდინარეობს, ასე რუსები იღრინებიან და ელოდებიან, ასე ვთქვათ, დამთავრებას უკრაინის კონფლიქტის და იქ ისმის ამ ნოტები ძალიან ესეთი ძვინვარე, მოდი ასე ვთქვათ, იგივე ხდება ირანიდანაც. Ანუ თემა რა არის? Თემა არის საფრთხე იმისა და იმის გათვალისწინებით, რომ დაუშვათ ევროკავშირს და ამერიკას აქ არანაირი სამხედრო პოლიტიკური სამხედრო ძალა არ აქვს. ჩვენ შეგვიძლია ვიყოროთ ფინანსური და ასე ვთქვათ, სადაზვერვო ინსტრუმენტები აქვს თავისი პოლიტიკური ინტერესების განხორციელების. ხოლო სხვა მხარეებს, როგორც თურქეთს თავის მოკავშირეებით, ისე რუსეთს და ირანს, აქ ძალიან შთამბეჭდავი, ესე ვთქვათ, სახმელეთო და არამარტო სახმელეთო ძალები ყავთ. რამდენად შეიძლება თვითონ გეოპოლიტიკური გათვლებით, ესე იგი, ვივარაუდოთ ჩვენ სიტუაციის გამწვავება რეგიონში და აი ამ იმ შემთხვევაში თუ დაუშვათ ვექტორი იქნება მკვეთრად რომელიმე მხარის საწინააღმდეგო.
Nu, tona sorobis canonit, anu fundamentul de dualismis canonit, titan se regastan se setim dugomareoba, ahlaudeba, conflicte bimtraudeba, mraudeba, supliuși, magram este amavedros nișnasul ahlaudeba, ahali podstami, ahali ialta. Anu zalebma ragatsebze unda moilaparako. Rodis იქნება ახლა მე პროგნოზები ნამდვილად ვერ გავაკეთებ, ეს ძალიან ბევრი ცვლად ფაქტორზეა დამოკიდებული. Მაგრამ მათ შორის შეგვეხება ეს ჩვენც. ახლა ის საქართველოს სომხეთი წარმოადგენს თურანის გამწყვეტ ტერიტორიას. ლოკატორს. ხო, თუმცა თურანი თურქეთში არის ერთ-ერთი ვექტორი განვითარების. მათთვის ეს დომინანტი ვექტორი არ არის. Რა თქმა უნდა, ისინი ცდილობენ და რესურსებს ხარჯავენ, რომ ეს თურქულ ენოვან ქვეყნებში ქონდეთ რაღაცა კულტურული გავლენა, მაგრამ დღეს ჩვენ ვხედავთ თურქეთის მხრიდან საოცრად ჭკვიანური პოლიტიკის განხორციელებას. Რას გულისხმობ? თავის დროზე იყო ესეთი დაუთოღლუ საგარეო საქმეთა მინისტრი, ის საკმაოდ კარგი მეცნიერიც იყო მანამდე. Დაუთოღლუს დოქტრინა ცნობილია. Და დაუთოღლუმ ერდოღანს მიაღებინა, დაუმტკიცა საჭიროება და მიაღებინა შემდეგი ხასიათის დოქტრინა: ნულოვანი პრობლემები მეზობლებთან. Ai ეს ნულოვანი პრობლემები მეზობლებთან არის პასუხი იმ პოლიტიკისა, რომელსაც დასავლეთის გარკვეული ძალები ატარებენ და ცდილობენ გაატარონ თურქეთის მიმართ, რომელიც პირდაპირ გულისხმობს თურქეთის დაშლას. Თურქეთის დაშლა ეს გახლავთ საბერძნეთი, კვიპროსი, ისრაელი, სირიის ქურთები, ერაყის ქურთები, შიდა ქურთები და სომხეთი. Ai ეს ძალები თუ ერთხმად ჩაერთვებიან Turcetis dezintegrație este procesul și șesă zlo, martla o saptă să se nașe dat găsit. Conflictis a bezneta. Mizani reac da sau les, mizani reac da sau les, Bosporis de dar danele sunt trebuie să controli, dar rusete s-au mucat o șau zlo și pirul etaps. Mere să ajut azi o viscuitan da și pe pământ. Șesă ba misat, Didi Turani, e sare upro culturul ganzomileba. Ფეიტულა გულენის ქსელი ჰიზმეტი, რომელიც დაარბია ერდოღანმა, აი ის იმეორებდა ამ პერიმეტრზე განათლების შესაბამისად, განათლებას აუცილებლად კულტურა მოყვება, როგორც სატელიტი, ეს ტყუპი ძმები არიან. Ამ განზომილებაში მუშაობდა ის ფეიტულა გულენის ქსელი და რომელიც მე ერდოღანმა ყველა სახელმწიფოს დაახურინა. Mă ჩორი საქართველოში და იყო გულიანის ქსელის სასწავლებლები 4000-ზე მეტი უნივერსიტეტი და სკოლა ქონდა გულიანის ქსელს. Ეხლა ალბათ სადღაც შეიძლება იყოს შემორჩენილი. Შესაბამისად, გეოპოლიტიკური ცვლა სამხრეთ კავკასიაში აუცილებლად იქნება, მაგრამ ეს იქნება დიდი ძალების შეთანხმების საგანი. Ai problema are რომ მანამდე შევინარჩუნოთ ჩვენ ეს სტაბილურობა და ყოველ შემთხვევაში კონფლიქტის ცხელფაზაში არ გადავიდეს პროცესები. Ყარაბახის სიტუაციის მოგვარება ამის საშუალებას იძლევა. Ეხლა დღევანდელ დღეს საქართველოს არ აქვს გეგმა რომ შეერაღებული გზით მოაგვაროს საკუთარი ტერიტორიული პრობლემები და ეს არის ჭკვიანური გზა. Emitor, რომ სამხედრო გზით აფხაზეთის და ცხინვალის პრობლემის მოგვარება, ეს არის გადადებული პრობლემა მომავალი თაობებისთვის, რაც ჭკვიანური არ არის. Მენშევიკებმა ეს შეცდომა თავის დროზე დაუშვეს. Არა მარტო მათ დაუშვეს, არა მარტო მათ, კი ბატონო. Რეგულარულად უშვებთ, მოდი ესე ვთქვათ, კი. ესე იგი, სტრატეგიული მოთმინება ამ საქმეში არის მთავარი გასაღები. Მაგრამ ამავე დროს ორი საკეთი ადევს ამ პრობლემას. Ერთი არის სტრატეგიული მოთმინება და ქართული ჭკვიანური გონივრული პოლიტიკა ბრძნული და მეორე, რა თქმა უნდა, მეორე გასაღები რუსეთს უჩირავს სამწუხაროდ ხელში და ვალდებული და იზოლებული ვართ, რომ რუსეთს ამ თემაზე მუდმივად ვეკონტაქტოთ და ველაპარაკოთ. Აი, ეს არის ჩვენი ამოცანა. Ამავე დროს მეორე ამოცანა, რომ თქვენ ახსენეთ, რომ საქართველო და კავკასია, სამხრეთ კავკასია არის გზაჯვარედინი. Აი მე სამ გზაჯვარედინის დოქტრინას ვემხრობ, იმიტომ რომ ჩვენ გვიწოდებენ კორიდორს. ტრასეკას კორიდორი უწოდეს, გაზის კორიდორი, ნავთობის კორიდორი, შუა კორიდორი.
მაგრამ არ გვინდა ეს კორიდორი, რაც კორიდორი კი არა, გზაჯვარედინი ვართ ისტორიულად, ასეთი ადგილი შეგურჩიეს წინაპრება და ჩრდილოეთ სამხრეთითაც უნდა იდიოდეს მოძრაობა და აღმოსავლეთ დასავლეთით. Arabistan, ce n-ar unda condus, este te antagonisturi da muki de bule, bă, ce e n-ar unda saptche ar unda mediu de sarceti zalis mima. Ta e saris, ca să te bie, formula, ce e n-ar mate bis, da sim șuidis. E ca sa cartul, aras dros, aricneba, ragața, zemdidari sa hamce, po imitoru, am de nebune blu resurse, ce e n-ar gua. Magram, hirseuli, scorebis donis, garantireba, tavisul plăceileba, ucă dresue. Magalitatea, hucelica, ce e hucelica, ce tau spălă ce e libe economică, ca urma geba. Ca urma geba rastnișne, o sro, es, gazleu sahali, ce musau le, gazleu sahali, le, sro, magalana zgaure, bat pedagogi, ca udes, magalana zgaure, bat culturi, smușaki, sport, ce da, bandometi, da, anu, humanitarul, gamitare, bat, da, mianis, mizani, sahali, zipu, zesar. Usaptul e bada, humanitarul, gamitare, bat, am rețuelul, bat, economica, da, a seșim de, ce sahali, baro, humanitarul lat zanat. Nu ți-am adgare și eu de lebeli, am zis că nu ți-am adgare. Puli sa șovneli dar gebia. Era mai tot exodnis economica i kneba da ușot industria ruțari, izdeba tehnicuri inteligenția, ce sa ba misi propiluri universitete. Da, mizani are ro, culturul liga na trebuli, ca cargi geam telubis. Absolut, da, da, da. Ese ha simindis mocualis tehnologia, ho, princip și ratul unde ițode. Și simi de ce trebuie, pentru că cargat îți horus adamia. Și să vă amisat, ai să ai samuțana. Da, dar n-ar ce ni ehla, saprangeti la stilops. Mi-e pitrop saprangeti stilops, sunt hătis meșeu, bi cecnaz activ. Cecnaz activ, ro mere ruse cevaceros, an vigața cevaceros, an turkeț, an irans. Magalitat, argamuriți ca umeros, tu saprangeti ma muaherha. Sunt საქართველოს să se poată traga să ceaciuri zgagete, barat să ar mod gândă tulic ne saprangetistuis. Cațolos Niger și Magalitat. Nigerii ți-a fost surse medicinele maho, Niger și are uranism adene biromilitații cu vebuda saprangetis atomuri electrosat gureb. Da, vă uite că am de nimeni ți-a ce crezi și dau treba. Kazahet sa Kurani, Australia sa Kurani, Canada sa... Cum interesi ce gări, ce am făcut ca Ugasieș? Da, Rusec sta, Niger sa, da, da, kide ta pri cu Kuranas. Și să vă amisat, dit cu Kuranam și aia se trebuie să fie Mosul, să fie tot. A intersectoralul lui Vajroba, de... Ეს იქნება, მაგრამ ევროპაც ახლა საბოლოო ჯამში მივიდნენ სორდასკვნამდე და ჩინური ერთი გზა ერთი სარტყელი საპირისპიროდ მიხვდნენ რომ ვიდრე დაკარგავენ ამ შუა აზიასთან წრომას, ჯობია რომ თვითონ დახარჯონ ფული. Და გუშინ წინ დოიჩე ველემ დაწერა ევროპელებმა გადაწყვიტეს რომ 10 მილიარდი ევრო დახარჯონ სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის განვითარებაზე შუა აზიიდან სამხრეთ კავკასიაზე, ჩვენზე, ანუ და მერე ევროპისკენ და 2027 წლამდე აპირებენ 300 მილიარდი ევროს ჩადებას ამ პროექტებში. ეს გულისხმობს ლოჯისტიკური ჰაბები, რკინიგზის მოდერნიზაცია, უამრავ რამეს. ძალიან საპორტო ინფრასტრუქტურა და ასე შემდეგ. Ეხლა კიდე რა პრობლემა რა არის, შუა კორიდორი ვიძახით, კი კარგია, ეხლა გაიარა ვაგონმა ან ტრაილერმა და დაგიტოვა ფული, მაგრამ პრობლემა არის სხვა. არის LTI ინდექსი ასეთი, ლოგისტიკის შესრულების ინდექსი საერთაშორისო. საქართველოს არის რაღაცა 91-12, მოკლედ რაღაცა ბოლოში. ასევე აზერბაიჯანი, ასევე სომხეთი. Ეხა პრობლემა რა შემდგომარეობს, რომ სატესტო მატარებელი, რომელიც ჩინეთიდან გამოუშვეს, შუა აზია, საქართველოს, აზერბაიჯანი და ევროპისკენ წავიდა, 9 დღეში ჩამოიყვანეს სატესტო მატარებელი. ეს არის ძალიან კარგი დრო. მაგრამ ჩვეულებრივი კონტეინერები რომ მოძრაობს, ტვირთები, მსოფლიო ბანკმა დათვალა, ანალიზი გააკეთეს და 53 დღე უნდა რეალურად. Era 53 დღე, ეს აბსოლუტურად მიუღებელი. Აი, საზღვაო მარშრუტითაც კი 34-დან 45 დღემდე უნდა სუეცის არხით როცა გადის. Ანუ კონკურენტურანი არ არის დღეს ეს მარშრუტი. კი, აზერბაიჯანმა მოდერნიზაცია გააკეთა, თავისი კასპიური პორტების 48 მილიონი ტონის მიღება შეუძლია, მაგრამ ჩვენი რკინიგზა დადის 58 კმ/სთ სიჩქარით.
Chinul irkine gza 100 km sașvalo. Teha es chkari Stadleris sam gzauro kidadis 4 saati chadis Batumiši, mara satvirtoebi mediana cepis guravš problema da ase shem. Khoda rikots ano. Tu ar gaumjobes da es qualapere. Kho sakartvelos amis resursi ara akro es qualapere gaatsqos. Amtom es evropul iniciativa kargia. Europa vrea să găsească un dahar jos pulii, pentru că se rajobie. O contează și argamovi de sus, cei nu alătau cu ei, unde e clar. În cabeli este mazat, mîndea utcua, șavis guzere o pierbe. Cabeli, esari proiecte, romelici, upromete ce este ba Europas, tau meure adgilze, se mondome bisharis, că tare Azerbaijani, romelici, energie scarpă, armoi bășe uzlia, da, aux. Da, nu, ce înseamnă scop să hară, ce înseamnă să scapă, dar asta cu trebuie să apuc și magrab. Da, tehnicul, economicul, șase sau laze, am proiecte, 8 milioane, i hargeba. Că hargeau ce înseamnă? Hargeau ce înseamnă? Ai să cadă toți bugetele. Da, paradox e, de ratom. Ce este ce înseamnă importul revivat electroenergie? Am ce înseamnă, ce înseamnă să cutăm tot honile bas? Acine gândim din el export, rătorul gurunda vii cu te exportul tău interesul cu ani energie, ce este că ce am spus magalitate care trebuie să așteptăm. Meore, Azerbaijani am electroenergie, că am o imușare, cărbi mazutis, ce se egi dați uite, așa și am degrad să aici trăuia, es reecologiul gaule nas moaften, se mitorul să cartu să se zbor regiune și moxteba. Acine gândim din el es reecologiul efecti să cartu luzet, că am o să culeuia. Mesame ratu harjov cuen, tu Europa da interesul cuen a beuri puli guac, tu puli are guac să harji sadme. Și dacă se întâmplă să cartu soplis meu nu e bă, catastroful nu gomare bă, și asta să cireu subsidiere bă. Cine a dus cuen miurept colaps. Mitoru factura, სახელმწიფო რეგულაციების სრულად ესე იგი მიშვების შედეგად და კერძო კლანური ინტერესების პრევალირების შედეგად მივიღეთ ვითარება, როცა ყველა ბაზრის დაკარგვის საფრთხე გვაქვს, იმიტომ რომ ფაქტიურად გამოდის, რომ ჩვენი პროდუქცია ნელ-ნელა კარგავს იმას, რაც ქონდა ხარისხს. Და კავკასიის თვითსინეთის ბუნებრივი უპირატესობას, იმიტომ რომ ჩვენი ხილიც და ბოსტნეულიც გემრიელია და არის ბუნებრივად uazru gamoqeneba herbicidebis da pesticidebis itsoebs imas ro chven fakturat chveni produktsia nelnela ara konkurentur ariani xteba im pirobebshi rotsa postsabtsota sivtseshi sul sva magaldoneze avida ese soplis meurneoba nakhot elementarulat da ushtige uzbekuri produktsia azerbaijanuli produktsia somkhurit da shevadarot chvensas turkulze arapers vambob khom rogor sheputulia rogor mieetsodeba da rogor ibzuan isini bazrebistvis Că ce ai lăvat, este că facturat imași, ucanțavedi, cingiarțavedi, ucanțavedi. Dar am dros, rapul scargeaveni, se indar, isuristul scargeaveni, am putut să-i gonie tu, rogorari, se acum. Da, este monitoring, ruarari, am saxrebis, hom, e sari, e tati un tablă și problema, dacă amaze unde am idios, se opoziții, zola, da, ara imaze. Vinat coada, vinat cailanț. Electroenergie, importuri cu ecanavar, matlața se. Asta are paradox. Absolutul. Aici ne-a făcut colegii zdros, mereu a cinero. Atas hras, otrhom zdarvat, sales, statisticul este nobarul, s-a cartulos economic, s-a mașin de lis. Generația electroenergiei, s-a cartulos, tot cum este miliarde, odinau mete kilowatt-saat, ca lica, tot cum este miliarde. Da, șarșean magalitate, i-a cartulos, hormeti, da, ragaț, miliarde. Anu, gamodisro, otrhom zdarvat, sales, Mere cu daie, bataraga, hesebi, așene, bataraga, didi, hesebi, bataraga, hesebi, atolul, bit, hesebi, așene, sresebi, șevi, da, exploatarea, șkarda, șeuri, da, mate. Daie, mate, generația, hot, logicura. Da, mai în supronacle, bis generația, teba, vidre, odhmuzdar, vacel. Eha, gamikur, da, este cipre, da, da, vom uzmere, am denjerme, da, da, ce-a vihe de upromagla, reagmoște. Agmoște, isro, tkalșe gubeba, visața, romul hesața, ca și invali hese, enguri. Didi hese, da, cașhlebi. Ho, salsața, bine, hese. Mosilul ia, da, ho, bine, o zdate, orboci procent minimum, zogirti na hrana. Meti, meti. Meure, ezerti, meure, agmoște, agregate, turbine, bine. Are, mozole bulic, iragat sa remonte, psa, gete, bine, magrab.
Nu, ძველი არის ახლა 80-იან 70-იან წლებში ჩადებული ტურბინები და ბევრი არანახლებს, არაახლებს. Მაგალითად, ერთ-ერთმა ახალმა ჰესმა, ვინც აშენეს ჯავახეთში, ფრანგული ტურბინა შეუკვეთა და პროექტით გათვალისწინებულზე დაახლოებით 15% თუ 12% მეტი მიცა გენერაცია, მარტო იმიტომ რომ ტურბინაა კარგი. Ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს პოლიტიკა არ აქვს. Ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ დღეს რომ მოსი დააღრმავონ. გააღრმავო და ამოიღო ეს ინერტული მასალა, რომელიც ყოველთვის ღირებულია, სასუფია ის. სასუფია. მწირ მიწებზე სახელმწიფო პროგრამა ეროზირებულ მიწებზე გას. Მე არის მაგალითად იქ შეიძლება ძიმე მეტალებიც კი მომწევ რომ აქ იმაში. Არა, უმრავლესობა რაღაცა შეიძლება, მაგრამ ყველაზე მარტივი რაც არის, რომ ელემენტარი სასუქია იგივე. Ანუ დღესვე ჩვენ შეგვილია, ახლა წარმოიდგინეთ 12 მილიარდი ცოტა მეტი ხო იყო გენერაცია შარშა. 30% ერთ წელიწადში შეიძლება თუ ეს გამოწმენდა მოხდება წყალსაცავის. Მაგრამ ეს უნდა შეიცვალოს მიდგომა, სახელმწიფომ უნდა გააკეთოს და არა ბაზრის სასწაულებრივ ხელწელოდონ, ხო? სახელმწიფომ უნდა მიიღოს კანონი და ჰესები ეს სახელმწიფოა, ინგურის გარდა მე მგონი ყველა. Умрав ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა. ჰესის მფლობელი უნდა იყოს ვალდებული, რომ აწარმოოს ამოწმენდა ამ წყალსაცავის. შესაბამისად, აღარ იმპორტიორი კი ჭარბი ენერგია გვექნება ასეთ შემთხვევაში. მაგის გარდა თუ არ მოხდა ოპტიმალური ახალი ეს იმის კაპედ თუ არ გაიზარდა და ახალი ის მკკ არ გაიზარდა, ხო? Am mis răcuie țarunan de limiti. Tnelie romi acțiu magședex. Ehla, pe vreo zi s-a discusia rog, didi hesebi, patara hesebi, da, ragața. Ehla, ce mi-a zrit, poleva ačiu ne psro, enguris cascade rații cu da gegbile, isuna da surdes. O, da, e snobistis, cu utratru, mare, da surdes, le ceabare bulița rariș, od hmoțul s-o da, e cu engurma mușeoba, e mi spune mușeoba. Rații, enguris, simți la vreau și-mi tocmai și urma gdeba. Da, undontan e tata, da, varnul e tata. Da, alpepși. Austriei spridan, Italiei spridan. Od hmoții procente, ares microhesebi. Ești, ori, sami, huti, și gubebe bizgareși. Da, derivațiuli milebit, s-a derivațiuli milebit. Și s-a bă misat, da, și am de acum îți avedet imgzit, anu, microheseps, microenergetica, sunt domnul Iețet Gasavali, uzda eu cusi atasim dinaria sa cartoloși. Akedan 10% anu, urieta se cusasim dinaria, o argisie energeticului. Perspectivului, asa spate. Magram, e sa nișnă simos, că scoam dinaria, ebze, ar șeile, bata, ușod, mini hesis, mod scolo. Perspectivului, didi hesis, da, sa șolo hesis. Moglet, სახელმწიფოს politica rom condes, amas gadat scoate avdat, zalian martie, parlament ce are erti canone misagebi, romitat da aval de bule, regularul dat, amuts mindos, regur se gaga, te sormut milioane euro da harges, vihat holandele, da ikiraves, da amuts mindos, da martalia te uzi sul da hoce, se îngurși, kad moga respir da pe da. Da, ce este? Teus la ucep și ca aici, da, sila de horghi, da, magram, anul credite una gaițe, smoclet firma ze, visat sa acces, draga sroie zahien, anu horghi, amu sa ho sa hen tipa eronul, amu sa na unda i cosega gacu, a ce ule bru, am bau eroi sa ctebu da modernizație, am tu im cuec, ni sa hen tipa rogur targe bis organizatorii, da, se igur, este greva de ani economicuri, ca nu itare bis organizatorii, ho, romul, spira, pila, mogebaze chiar, orientire bulugos corporație, aramet, rogur, sa hen tipa Da, საერთო სიკეთის იმით გამოდის, პოზიციიდან გამოდის, სახელმწიფო ამისთვის არის, მას შეუძლია გააკეთოს ის, რომ დაუშვათ ერთი წლის საქმე, 10 წლის საქმე ერთ წელიწადში გააკეთოს და ამის მაგალითები უამრავი გვაქვს, ეს არ არის ამისთვის უნდა შედგეს 5 წლიანი თუ 10 წლიანი გეგმები ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Ხო, და გააკეთეს ეს რა ქვია, მოდერნიზაცია. Ამის უფლებას ჩვენ არ გვაძლევენ. Არა, უფლება რა ქვია? Ჩვენ გვაქვს უფლება ის ტურიზმის განვითარების
Turizme, turizme paradoksia. Energetikis განვითარების უფლება მოქცეს და საბანკო სექტორის. Და მშენებლობა, ხო? აი ეს, აი ეს მშენებლობა, ეს ოთხი სფერო. Ფარმაცევტიკა, დაუშვათ მეცნიერება, მრეწველობა, ეს ნუ კატეგორიულად აკრძალა. Კვების მრეწველობა საქართველოში რომ არ არის, ეს არის პირდაპირ დანაშაული. 80% არის იმპორტი. Importe, importe, ახლა rato, ნახეთ rato ჯობია ადგილობრივი წარმოება იმპორტს. Მაგალითად, ამობენ რომ იმპორტი უფრო იაფია, ამიტომ უნდა შემოვიტანოთ ქვეყანა მოგებული დარჩა. Ეს არის ბენდუქიძე აბრაზნის ხალხის პოზიცია, ხო, რომელიც პირდაპირ ემსახურება დასავლეთის კაპიტალს და კაპიტალისტებს. აი ხა ნახეთ, საქართველოში ფულის ბრუნვის სიჩქარე არის 3.7. ანუ 1 ლარი, რომელსაც თქვენ დახარჯავთ მაღაზიაში, 3.7 ბრუნს სამჯერ პრეალდება ეკონომიკაში. Გამოდის რომ თქვენს მიერ შექმნილი პროდუქტი, რომელიც ლარად გაიყიდა, წლის ბოლოს ხდება 3.7 ლარი. Და რა გამოდის? Ანუ იმპორტი კიდე არაფერი არ ხდება. Დიახ. იმპორტება რა. Გადის რესურსი რისხარზე, ჩვენი რესურსების ხარჯზე. Უარყოფითი სალდო ქვია მაგას, ანუ უარყოფითი სალდო გვაქვს 80% შემოგვაქვს, 20 გაგვაქვს და 20-დან რა გაგვაქვს, როგორ გაგვაქვს ეს ძალის საკითხი. Აი, ნახეთ კიდე ერთ საინტერესო ციფრს გეტყვით, რატო ვართ ნეოკოლონიალური მოდელში ახლა ჩვენ. 13 მილიარდი შარშან შემოვიდა, 13 მილიარდი დოლარის იმპორტი, ცოტა მეტი, 13 მილიარდი. აზერბაიჯანში შემოვიდა, იმპორტი იყო 15 მილიარდი. Azerbaijani are 3 ჯერ უფრო დიდი საქართველოზე 10 მილიონს გადააჭარბეს, ჩვენ ვართ 3.7 მილიონი. Და იმპორტის რაოდენობა ფულად გამოსახულებაში არის დაახლოებით 1.2, ну 2 მილიარდი განსხვავება. Რა ესე იგი რა გამოდის, რომ ის ნომენკლატურა პროდუქტების, რაც ჩვენ შემოგვაქვს, აზერბაიჯანს არ შეაქვს და თვითონაც აწარმოებს, ხო? Აი ეს არის ავტარქიისკენ სწრაფვა, სრული ავტარქია ახლა რა თქმა უნდა წარმოუდგენელია და ყველაფერს მართლა ვერ გააკეთებ, მაგრამ ეხა რაც მოგვდგამს, რაც ცოდნად ჯერ კიდევ არის, თუნდაც ქახალზე რისი საშუალებაც არის, ეს არის კვების მრეწველობა, ეს არის ფარმაცევტიკა, ეს არის ფიტოფარმაცევტიკა, ეს არის სამშენებლო მასალების წარმოება, ეს არის კერამიკა, 14 ინდუსტრიული ტიპის ის გვაქვს საბადო. Ეს უკვე აღმოჩენილი რაც არის და კიდე მოძიება შეიძლება ფიქალის წარმოება, აი ბევრი გემშენებლობა, ავია მშენებლობა, ბევრი რაღაცა გვაქვს ძალიან, რომლის განვითარება შეგვიძლია. გქონდა? Არა, გქონდა, დღესაც არის შეიძლება განვითარება. Ხო, ავია მშენებლობა და გემშენებლობას ვერ მოგვა. Რითი ხდება განვითარება? Საბანკო კრედიტით. Საბანკო კრედიტით კიდე აკრძალული გაქვს ხაზი, რომ მოდის უცხოეთიდან საბანკო კრედიტის, პირდაპირ არის აკრძალული ალბათ, რა ვიცი, ხა მე არ ჩემიხედი იმაში. ეროვნული ბანკის 8 ასესხებს რეფინანსირების განაკვეთით, ხო? Ანუ კრედიტში, ნებისმიერ კრედიტში 10% დღეს 10.5% რეფინანსირების განაკვეთი მიაქვს ეროვნულ ბანკს. Და ეს ხო ართულებს ბევრი რაღაცის განვითარებას. Ну, ახლა ერთად ამ საბანკო პროცენტით რომელ მრეწველობის განვითარებას საუბრობ ჩვენ? Ეს არის წინასწარ განწირული გაბანკროტებისთვის, გარდა ცალკეული შემთხვევებისა, რომელსაც აპიარებენ პოლიტიკა საბანკო რაზეალობა. Ერთ-ერთი მეცნიერი წერდა, რომ მრეწველობისთვის 5%-ზე მეტი უკვე პრობლემურია სასხლის წლიური. ეგეც ბევრია საქართველოსთვის. 5% მიიჭრა, 7-8 უკვე ურთულდებათ საწარმოებს, სამრეწველო საწარმოებს და ეხა დღეს რაც არის საქართველოში, ეს კომედია საერთოდ ამაზე არ ლაპარაკობს. 36%-იანი ეფექტური განაკვეთი და რაღაც ისე. Კომედია არ არის, ეს არის ნეოკოლონიალური მოდელი, რომელშიც ჩაქვს და რაღაცას ფაფხურობს ხელისუფლებაც, ეხა თლათ ეს კომფორტში ვერ ვიტყვი, მაგრამ ნუ ეს აბძოლველია რა, ალიევმა გაიარა ეს. Ну Алиеви ერთი პირველი ჯერ Алиеви არის თურანის, ასე ვთქვათ, მას მოკავშირეები ყავს რელიგიური კუთხით, სანათესაოს კუთხით, ეს და დიდ როლს თამაშობს ხოთა შორის ერთიანი სოლიდარობის ნაწილი. მეორე ის არის სანავთობი ქვეყანა, ეს ნავთობის და გაზის ექსპორტიორი ქვეყანა და სხვა სულ სხვა პოზიციები აქვს. მესამე ეს თურქული ქვეყანაა და იქ ეტატიზმი, ასე ვთქვათ, ანუ იქ სტაბილური მართლობა არის.
რომელსაც კიდე არ გინდა უნდა შეეგუოდო მსგავს პოლიტიკურ რკევები იქ ვერ არის. არ არის. როგორც ხედავთ ხო, რა როდის იყო ბოლო რკევა? Верц იქნება ჯერჯერობით. Არ არის, იმიტომ რომ მე ხუთე колоნა გაანადგურა. დიახ. შესაბამისად ახლა ხო, იგივე კორეაში მაგალითად სადაც ეკონომიკური სასწაული მოხდა 66 წელს როა მოხდარიყო სახელმწიფო გადატრიალება, იქ არანაირი ეს ეკონომიკური სასწაული არ მოხდა, არ მოხდებოდა. ან ლი კუან იუ მაგალითად ხო? აი, დიქტატურა იყო კორეაში. დიქტატურაც დიახ და დიქტატურა იყო და მაგ დროს ჩამოყალიბდა ის დევუ და ის რა ქვია. ხო და ის Samsung-ი და ლი კუან იუ ახლა მოიხსენებათ ეგ პროექტი ხო? ლი კუან იუს ბრიტანული ის იყო მართალია რა, დიქტატურა არ იყო, აბა რა იყო. მე დიქტატურის მომხრე კი არა ვარ, მე მომხრე ვარ სტაბილური მართველობის ამ დაუშვათ რა დავარქვათ მეხუთე კოლონების შემოგზავნის და მუდმივი რყევის გარეშე. რას რისი სურათი გვაქვს საქართველოში, რაც არ იძლევა არანაირად განვითარებაზე კონცენტრირების საშუალებას. ეს გამორიცხულია. Ну, არის მოდელები ბატონოსოს ხარ, ლი კუან იუ ითვლება რომ წარმატების სიმბოლოა, მაგრამ არის რაღაც ის ხარჯზეც გააკეთა ეს, ну, ჯერეთი მეთოდები იყო საოცრად მკაცრი. კი, სტალინსაც იგივე მკაცრი მეთოდები ჰქონდა, მაგრამ მაშინ სხვა დრო იყო, ახლა სხვა დროა. Да, კორეელი ხარჯონდა სიმკაცრე. სინგაპური ითვლება რომ განათლების სისტემით და შედეგებით არის პირველ ადგილზე სოფლიოში. მაგრამ რა მოაჩინე რომ საზაფხულო არ დადეგები საერთოდ არ არის. Ну, აი ახლა ეგ სალკე საკითხია, ეგ კონფუციანური ივლისში სრულდება ერთი სემესტრი და ივლისში იწყება მეორე, ალბათ რაღაცა 10 დღიანი ორ კვირიანი მაინც აქვს, მაგრამ ანუ იმ ორ თვეს თუ სამ თვეს არ პატიობენ ბავშვებს ასე თქვა და არა, იქ ახლა სინგაპურის მაგალითი საქართველოსთვის დაუშვათ, მე იმიტომ კი არ მეთქვი, ჩვენც იგივე უნდა გავაკეთოთ. იქ იგივეს ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ მენტალობა არის აბსოლუტურად განსხვავებული. რა თქმა უნდა, შენ მენტალობას უნდა მოარგო და ხ სააკაშვილი რო აკეთებ და რაღაც ისულელებს დაუშვათ და კიდე სხვებიც, ანუ ეგ გამორიცხულია. იმიტომ რომ ახლა ძნელად წარმოსადგენია მაგალითად სინგაპური მოიხსენებათ რა პატარა ქვეყანაა და იქ აგზალული იყო რომ მანქანაში მარტო მჯდარიყავი და უშოთ იმის აუცილებლად ვიღაცა უნდა წაგეყვანა შენი სამსახურიდან საცობებს ეწოდენ რა საცობებს ასე ეძნა საქართველოს როგორ წარმოგიდგენია და უშოთ ამის გაკეთება ან მაგალითად გადაფურთხებაზე ქუჩაში პირველ ჯერზე იყო $800 და შემდეგ თუ არ ვწდები 2000 და მესამეზე საერთოდ გონი ისე რა ქვია სიკვდილით თუ არ ჯიდე დაპატიმრებდა. ანუ სხვადასხვა მენტალობა, მაგრამ მე რას ვამბობ, რომ სახელმწიფოს როლის გარეშე არცეთი ქვეყანა გაძლე არცეთი ქვეყნის ეკონომიკა არ განვითარებულა. ეს სისულელეები, რომელსაც ახლა ნეოლიბერალები გვინერგავენ და თავიანთი აქ მეებით კიდე პროქსებით სხვადასხვა გიჩის მაგვარი არსებებით, ხო? ეს არის მხოლოდ აი ესეთი ინდიელებისთვის, ასე ინდიელებს კი არ ვერჩი. აბორიგენია ესეთი, რა ქვია, გაუთვითნობიერებელი ადამიანებისთვის. როგორც ფრიდრიხ ლისტი ამბობდა, სახელმწიფოს როლის გარეშე დიდარი სახელმწიფოები გახდე, უფრო მდიდრები ხდებიან, ღარიბები კიდე უფრო ღარიბდებიან. თუ მოდერნიზაციას არ აკეთებს სახელმწიფო. ეგ ერიკ რაინარტი არის ნორვეგიელი ეკონომისტი, საკმაოდ ცნობილი. და იყო საქართველოში რამდენიმე წლის წინ, მან განაცხადა ესეთი ქართველებს შევამოგცა, რომ თქვენო რასაც დასავლეთი გეუბნებო, ისე კი არ გააკეთოთო. თვითონ სახში როგორც აქვს ისე გააკეთეთ. ისე გააკეთეთ. აი ეგ ასე დელიკატურად ასე თქვა გითხრა რომ არც თუ ისე დელიკატურად მე ვესწრებოდი მაგ შეხვედრას და ნუ იცინოდა ის უბრალოდ, მაგრამ რა გიდა იმას არ მოუწყვეს ეს პომპეზური შეხვედრა. სამაგიეროდ პომპეზური შეხვედრა მოუწყვეს ბალცეროვიჩს, სადაც იძნენ ეს ჩვენი ესე იგი მონოპოლისტები და ხელმოწერებს მოშვებოდნენ, თხოვდნენ არა და ამ ბალცეროვიჩის რეკომენდაციებით რა შედეგებიც მივიღეთ დღემდე მოგეხსენებათ ეს. აი ბალცეროვიჩზე მე ცოტა სხვანაირი ინფორმაცია მაქვს. მე ბალცეროვიჩის ეს შოკური თერაპია რაც იყო, რომელიც რუსეთშიც გააკეთეს, მაგრამ რუსეთში სხვა მიმართულებით წავიდა მერე და პოლონეთში შედეგი დადო ბალცეროვიჩმა. რა შედეგი დადო? ესე იგი მონოპოლიზაცია არის ჰოტელინგის თეორია და ჰერშინდალის ინდექსი.
რომელიც საზღვრავს ბაზრის მონოპოლიზაციის პროცენტს. Ანუ ამერიკა იყენებდა მაგას მთელი მეოცე საუკუნე, რომ ერთი კონკრეტული ფირმა და კომპანია არ შეიძლება იყოს დაუშვათ 10%-ზე მეტი სეგმენტის ფობელი. Და პოლონეთმა რა მიიღო შედეგად, რომ ოლიგარქები არ ყავს. Და კონკურენცია. Ჩვენ ხო ეგეთ შედეგები მივიღეთ, კაცო. Ბრაზილი მაგაზე მაქვს, იმიტომ ზუსტად მოგვერგო ბარცელოვიჩის განვითარებული რეკომენდაცია. ჩემი ინფორმაციით სააკაშვილი მაგდან გააგდო. Არა, გასაგდებიც იყო. Ის ოდენ რო ყავდა ის მეორე. ხო. საარი თუ რა ერქვა. პრემიერ-მინისტრი ყოფილი ესტონელი. ისიც გააგდო, არ უსმენდა მაგადან. Არა, რომც მოესმინა უარეს შედეგებს ვიყავდა მაგას პენდუქიძე და ზუსტად იგივე იყო, ზუსტად იგივე საკეთებდა გაცილებით ბალცეროვიჩის და ეს მეორეც, ხო? ჩვენ არ უნდა ვიყოთ ისეთი გულუბრყვილო, რეგენ თავის ინიციატივით მოდიან. Ну, ну, სერიოზული მძარცველი იყო, რა თქმა უნდა. აი ერთ მე ვიცი აი პროფესორია მურმანქურიძე, რომელიც იყო ჩვენთვის პატრონსაცემი ადამიანი, რომელიც იყო მევენახეობის და ინსტიტუტის დირექტორი კვლევების დონეზე. აუდიტმა მისი ინსტიტუტის სახელმწიფო ინსტიტუტი იყო ინსტიტუტის ქონება ჯერ კიდევ მაშინ სააკაშვილის დროს შეაფასა 270 მილიონ ლარად. ერთლარად წაიღო ბენდუქიძემ ყველაფერი. ერთლარ კი კარგად გადაუხდია. შეუერთა თავის უნივერსიტეტს. კი ბატონო. მაშინ რომელიც ასევე რაღაცა ესე იგი და რაც გადაიხადა მოკლედ ამ იმაში გაუწერეს 4 წელზე თუ რაღაცა გრაფიკით და საკუთარი შემოსავლებიდან ეს მიღებული პრაქტიკა იყო. ეს ესე ძარცვის უპრეცედენტო ფორმა იყო რაც ბენდოქიძემ გააკეთა. თან ყველაფერი ორმა კონტრაქტებით გაიყიდა ყველაფერი. არა, მაგრამ არა მარტო მანდ თელი ჰესები მას მაგ სქემით გაიყიდა, თავისივე ამონაგები ფული შეასყიდინეს და მეორე თვითონ წილებში ჩაჯდნენ, ეს კიდე ცალკე თემაა და საერთოდ საქართველოს პრივატიზაციის თემას ჩვენ ვსწავლობთ. ამაზე გამოა უახლოეს მომავალში წიგნი და ამის პრეზენტაციაზე დაგვაპატიჟებთ აუცილებლად და გაიყიდება. ჩვენი დღევანდელი გადაცემა ამოიწურა, ფორმატია ასეთი, თორე ქართლის ჭირსა ვერ ვინ მოსთვლის. ხო და მომავალშიც გავაგრძელებთ საუბრებს. ხა საუბრებით მართალია ახლა ზოგიერთი გვიკომენტარებს საქმეზე გადადითო, მაგრამ აი ეს საქმეზე გადასვლაში რას გულისხმობენ ახლა ჩვენ იარაღს ხელში ვერ ავიღებთ საკუთარ ქვეყანაში. ჩვენი იარაღი არის ამ შემთხვევაში სიტყვა, სიმართლე და შეძლების დაგვარად, რა ჩვენ გონებრივ შესაძლებლობებს ესე ვთქვათ. შეესწევს ძალა იმის მიხედვით კომპეტენტური ანალიზი ესე. ეს დამატება მინდა აუცილებლად, რომ ეს ახლა ბექავარდოსანიძე არის ბლოგერი, გარდა იმისა, რომ რაღაც თავის პოლიტიკური პოზიცია და მის წინააღმდეგ რეპრესია არ იქნება ამ სახელმწიფოსთვის კარგი, ისედაც ეს კონსერვატორული ფლანგი იდევნება, ჩუმათდება, ცენზურის ქვეშ არის. ამიტომ ვარდოსანიძის მიმართ პოლიტიკურ რეპრესიებს, რა თქმა უნდა, ჩვენ ვერ მივესალმებით და მას უნდა მიეცეს საშუალება გააგრძელოს თავისი ჟურნალისტური მოღვაწეობა. ჟურნალისტური მოღვაწეობა უნდა გააგრძელოს და საერთოდ ახლა მოდი მეც ვიტყვი. მაშინ. თუ უზნეობა, უხამსობა, ბილსიტყვაობა და შეურაცხყოფა ნებადართულია ლიბერალური ტელევიზიებისთვის, ხო? თუ ანალოგიური დაუშვათ რაღაცა გადაცდა ვინმეს სხვა კონსერვატულ ფლანგზე, ეგრეთ წოდებულ, ну არა ლიბერალურ ფლანგზე, მათი დაჟა, ხო? ეს არის უზნეობა. პირდაპირ თქვათ რა, როგორ ახლა ესე იგი ელა ვერ შეესვდა ძეხსაო და პარასკანო ისა ცხენს ვერ შეესვდნენ და უნაგირსვდნენ, თუ როგორ არის საქმე აქ, როგორ არის ახლა, რომელი დაისაჯა პირდაპირ ეთერში დედის გინებისთვის და უშვათ, ხო ნახეთ ჩვენ, არა თუ დაშჯა, არამე დღესაც ესე ათეულობით ადამიანები გვარამიადან დაწყებული. ინჩათ დადიან უამრავი ცილის წამებისთვის, უამრავი ადამიანის შეურაცხყოფისთვის, პირდაპირ თქო გაუბედურებისთვის, ხო? ტელეტერორისთვის არავინ არ დაისაჯა და ბექა ვარდოსანიძეზე არის ის, რა ქვია, გადატყდა, უნდა გადატყდეს ჯოხი, ეს რა წესია.
ეს არის აბსოლუტურად გაუმართლებელი. Სამართალი ყველასთვის თანაბარი უნდა იყოს. Მე არ ვიძახი და უშვათ, მეც რო რაღაცა დავაშავო, რაზეა საუბარი რა, სამართალი. არ უნდა დავაშავო, არ უნდა იყოს პირდაპირ იმაში, რა ქვია, ჩართვებში შეურაცხყოფები კაცო. Და ტელევიზიებით შეურაცხყოფები არ უნდა იყოს. Და ეს ყველასთვის ერთი წესი უნდა იყოს. Და არა ის, რომ თვითონ დაგიქნევენ შენ მომენტალურად და უშო დამნაშავე გამოაგდო იმიდან, ციხიდან და აგერ ყავდეს ვივამეჩი ადამიანი, რომელმაც ეგრე სამშობლო გაყიდაო იმეჩი იყო რეპორტაჟი. Ანუ ღალატი დაუმტკიცეს და იმედიაო 2007 წელსო მართალია ღალატი ჩაიდინა 2007 წელს კანონი შეცვალაო მიხეილ სააკაშვილმა და იმედიაო ქართველი ხალხიო, ესე იგი არჩევნებზეო პასუხს გასცემს და არ მოიყვანს ისევ ხელისუფლებაშიო ასეთ ძალას. წარმოგიდგენია, ესეც კი 2007 წლის მერე რამდენი წელი გავიდა, ვინ უშლიდა ხელს კონსტიტუციურ უმრავლესობაში მყოფ ქართულ ოცნებას მიეღო და უშვათ ისა რა ქვია კანონი ღალატის შესახებ. ვინ უშლიდა? Tu ca galati, este galati nu cei din esara, perida is ragaț. Vinușul de data colectivul de asaulete. Ara, colectivul de asaulete. Vizim de asaulete. Nu ce are galati și să fie muhle, că ti line bun, dar mai înțe mie. Am asumat. Am zimenot ze se ghi, ce da am tauro, ce ne trebuie gadați mai imediat, ce ne recomandăm recomandații, scurs da ug de benda. Tu rame i se tiară, i se slabara cu benahla, ce arvici tom, rași e sakme, aravart informire guli, tu amași e sakme roma, ușot, verea i tanes mizgan și urat scopa, mașin scoa și urat scopele vici, să se utcot, mi i conși, să bam si canone bi. Și e cum n-am tau ianti sinan ulic, i se n-a copis o gadat. Cargat zandebodet, urpasom acureble, mă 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 m